დღემშვიდობის, მე რომ მიყვარს ისეთი გადაცემა გვექნება. აი ასე დავიწყებ დღევანდელ შემაჯამებელ RTFM-ს, განსაკუთრებული სტუმარი, რომელსაც რამდენიმე წამში დავაანონსებ რადიო მსმენელებისთვის, თუმცა ჩვენი Facebook მაყურებელი და ჩვენი სატელევიზიო მაყურებელი მას ხედავს. აუცილებლად უნდა სტატუსები ჩამოვთვალო მისი, მაგრამ პირველ რიგში მე მაინც ვიტყოდი მუსიკოსი და Soft Eject-ის სოლისტი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ნეიროქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი ირაკლი ჭელიშვილი, თუმცა პეჩო ყოველთვის საყვარელი ადამიანი, რომელიც ახლა ჩვენ სტუდიას გვიმშვენებს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში. ზუსტად ვიცი, რომ რაღაცა განსაკუთრებული იქნება დღევანდელი გადაცემა, რომელიც ისტორიასაც დარჩება. თავისი იმ მომენტების გახსენებით, რომელიც ქმნის ხოლმე განსაკუთრებულ აურას. მე პირველ რიგში დავიწყებ პაციენტის მონაკოლით. როდესაც გადაცემას ვამზადებ ხოლმე, ყოველთვის ვკითხულობ, რომ აი რაიმე განსაკუთრებული ისტორია ხომ არ გაქვთ მასთან დაკავშირებული და გამიმართლა. პირველია კითხვა, როდესაც დავსვის, მითხრეს, რომ ერთხელო კლინიკაშიო გადამარჩინაო მეო პეჩომო და მოდი ახლა მოგიყვები ამ ისტორიასო. მის სახელს სპეციალურად არ ვასახელებ, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ეს პაციენტი გაიხსენოთ. მოკლედო კლინიკაშიო რო შევედიო, პირველიო ვიკითხეო, რომ კაც ყველა პეჩოს ეძახდაოდე, ხა მეც პეჩოს ხوار ვეთყოდიო, ხა ამხელა ექიმიაო, კაციო პროფესორიო და ვიკითხეო, რომ როგორ მიუმართოო და იქო პერსონალმა უმითხრა, რომ ბატონო ირაკლიო შეგიძლიათ და მე რე ვიფიქრეო, ხო პეჩოს თუ ეძახია, ბატონო ირაკლის ხوار ვეთყვე და ბატონო იკაკოო პირდაპირ შევედიო. თქვენი უმორზეც განსაკუთრებული ისტორიების მოსმენა შეიძლება ხოლმე და გიშდებიან, როდესაც საოპერაციოში შედის. და როგორ განწყობაზეც არის ისეთ მუსიკას რთავს. ანუ მისი ყოველი ოპერაცია თურმე მუსიკის ფონზე მიმდინარეობს. მოდი დავიწყოთ ოპერაციებით, მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა მაინც მე მგონი რომ ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენ ცხოვრებაში. არ არის ასე? არა, რატო მეგონა? მოგვიყევით, რა ხდება საოპერაციოში პირველ რიგში? საოპერაციო არის ალბათ ყველაზე შესანიშნავი ადგილი დედამიწაზე. სადაც საკმეტრაჟი როც შედიხარ საოპერაციოში, მთელი სამყარო იქ არის. ანუ გარეთ რა ხდება, აღარ აქვს მნიშვნელობა. გვეცინება ხოლმე რა, რომ იქ არის ზარგში, არ გწურია და უგაცრავად მე ტუალეტში ზარგინდება. რამდენი საათიც არ უნდა იმუშაოთ, ანუ არის ხოლმე შემთხვევა 8 საათი, 10 საათი. იქ მთლიანად ორგანიზმი არის კონცენტრირებული მხოლოდ იმაზე, რა ხდება საოპერაციო ველში და აი აქ ხარ. მერე უკვე დაღლილი ხარ, გწურია, ხშია, მაგრამ სანამ ეს არ მორჩება ხარ კლიენტ კონცენტრირებული იმაზე, რაც იქ ხდება და ორგანიზმი მოყვება ბოლომდე. ეს არ არის თქვა ჩემი თვისება, ეს არის ყველა ქირურგის ესე ქირურგის ძალიან რთული პროფესია ალბათ ამეთანხმებით და მუსიკასთან დაკავშირებითაც მინდა ვიკითხო, როგორ ხვდებიან პერსონალი კონკრეტულად თქვენ კარ განწყობაზე ხართ თუ ცუდ განწყობაზე ხართ მუსიკის მიხედვით? ალბათ რას ვიღინებ იმის მიხედვით. აა, ჩართული არ არის? ჩართულიც არის ხოლმე, მაგრამ ეს ღიღინი იმდენად ავტომატურად არის, მე ვერც ვამჩნევ ხოლმე რა, რომ ღიღინებ და თქვა ეხლა პერსონალი ამას მიჩეულია, ჩეულებრივი ამბავია, მაგრამ აი გერმანიაში რომ მუშაობდი, სულ ახალგაზრდა ექიმი ვიყავი და ეს ისე ავტომატურად ხდება და უცებ ვიწყებდი სიმღერას საოპერაციოში და თავიდან გაკვირვებულები მიყურებდნენ, რომ რასაკეთებს, რატომ გერის და მე მეჩვენ ისინიც რა და ვერც ვამჩნევ ხოლმე რა და განწყობა ვიღინებ ხოლმე იმას რა განწყობაზეც ვარ, ეს ავტომატურად ხდება. გასაგებია, შეგრძნებებზე აუცილებლად ვიკითხავ, თუმცა მანამდე როგორც გადაცემის დასაწყისში ვიკითხე, მუსიკა და მუსიკოსობა თუ ოპერაცია და ექიმობა, რომელია ის რაც ყველაზე მეტად გე თუ გაქვთ ეს მომენტი თქვა ატარებთ ერთმანეთს თუ განსაკუთრებული ადგილი? არ ვადარებ, ну მუსიკა, მუსიკოსობა, მე ნეიროქირურგია და რო თქვა რომ რამეზე გული მწყდება, არა და ის რომ დავაბრუნებ და სხვა ნეიროთ ვიზრდი, არა ეს ყო ჩემი გადაწყვეტილება რომ გამختارიყავი ნეიროქირურგი და ასჯერ რო გამეორდეს, ასჯერ იგივეს ვიზავდი და გავხდებოდი ნეიროქირურგი და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ თუმცა საერთოდ ბედნიერი ადამიანი ვარ იმ ხრი რომ ორ საქმეს ვაკეთებდი
ორივე ძალიან მიყვარდა და ორივეში მიხდიდნენ. და ორივე ძალიან კარგად გამოგდიოდათ. მამა მღეროდა, თუმცა სიმღერასთან ერთად უნდა აღნიშნოთ რა თქმა უნდა მისი პროფესია, ხო? ნეიროქირურგი იყო ისიც. მამა იყო ნეიროქირურგი, ხელმძღვანელი იყო განყოფილების. რა შეიძლება დედას, ნევროლოგის დღემდე მუშაობს დედა? დღემდე მუშაობს კი. და ალბათ ბუნებრივიც იყო, რომ სულაც არ მოუნდებოდათ, რომ თქვენ მომღერალი გამოსულიყავით. იყო ასე? დედასთვის ტრაგედია იყო, პირდაპირ მნიშვნელობით, მას არც კი წარმოედგინა, რომ ეს შეიძლება მოხდეს. мама упром субук упром შვიდათ უყურებდა რაღაც მომენტი იყო მოვიდა კონცერტზე მომისმინა და სახში დავრუნდა დეჩემს უთხრა რომ ვიცი კარგად მღერისო და იქნებ ეს არის მის ცხოვრებაო და აზეც დეჩემ ამის საშინელი რეაქცია мама ჩემს არ ელაპარაკებოდა ამის გამო ა დედასთვის მართლა ტრაგედია იყო არც კი წარმოედგინა საერთოდ რომ შეიძლება მისი შვილი გახდეს მუსიკოსი და ექიმად გზდიდნენ და უცებ მუსიკა и дечем всё выкითხებოდნენ расакетებს ара ამ გიტარასთან დაკავშირებით ქონდა ეს მოესენ балалайшник სწორედ ჩემს ყველაზე მძიმე საუბრობდით ოჯახზე და მე არ შემიძლია არ დავსვა კითხვა ორი ქალიშვილი ერთი შვილიშვილი და მე მგონი საპატივსაცემოდ ბაბუის დაარქვეს მას ერეკლე ხო ასეა ნამდვილად, უბრალოდ ესე გამოვიდა, რომ ერთი ბაბუისა, ორი ბაბუის სამდრიცამოდა. ორივე ბაბუის, აჰა, გასაგები. ეხლა რა ხდება სახში მე წარმომიდგენია? მომიყევით ორი სიტყვით, როგორია ერეკლე? ოფ, მაგას მომკითხოთ, ვერ ვიტყვი უბრალოდ, იმიტომ რომ ისეთ სახში სულ მას შეყირებენ. მე თვითონ არ წარმომედგინე, რომ ეგეთი გიჟი ბაბუა იქნებოდი. ერეკლე როგორია? ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე ლამაზი და საერთოდ გადასარევი და მე მართლა არ წარმომედგინე, ეს ბავშვი სანამ გაჩნდებოდა, რომ მე ვიქნებოდი აი ესეთი გიჟი ბაბუა. ანუ ყველა სურვილს უსრულებთ. ჯერჯერობით ისეთი სურვილები არ ექნება პატარა. ყველა სურვილები უნდა კონდეს ჯერ წლის და 7 თვის, თუმცა არა, საერთოდ განწყობა არ მაქვს ცხოვრებაში, რომ ყველა სურვილი უნდა უსრულო ადამიანს, ესე არა, ნამდვილად და ის რომ ვაიმე მე გავიგიჟებ თავს და ყველაფერს გავუკეთებ. არა. უბრალოდ მასთან ყოფნა არის ყველაზე დიდი სიამოვნება ახალ ცხოვრებაში ნამდვილად. ეხლა გადავიდეთ ცხოველებზე, იმიტომ რომ ადამიანებს ისე უყვარდებათ თავისი სახლის ბინადრები. რომ არ შემიძლია ეს კითხვა არ დავსვა და დარწმუნებული ვარ ეს ისტორია არავის არ ეცოდინება. მე რეკლამის დროს ყველაზე მიყვარს რეკლამის 2 წუთი თუ 3 წუთი იმისთვის რომ კიდე უფრო მეტი ინფორმაცია მოვისმინო ჩემი რესპონდენტის შესახებ და ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტულად ძაღლებთან დაკავშირებით. მოგვიყევი თქვენი ისტორია. ა ძაღლები მყავდა ბავშვობაში ძალიან ბევრი. ეს არის ყო ვთქვა, ჯიშენ ძაღლები კი არა. ეს იყო აი დვარნაშკეს რასაც ეძახიან. ქუჩის ძაღლებს მე უვლიდი ამ ძაღლებს. გაკეთებული ეს საკაცეს რა ეძახიან, გადასაყვანი, ვთქვა, ტრავმა იყო მანქანა და არ წავდა რაღაცა, თქვენ უბანმა იცოდა რომ ეს ძაღლებს უვლიდი და გავარბოდით მოყავდა და მე ჩემთან ცხოვრობდნენ ეს ძაღლები და აი, თელი ბავშვობა გავატარე აი ცხოველებთან. უფრო კატები წავდა, საერთოდ ცხოველები ძალიან მიყვარდა ყოველთვის. Ну, მე ნუ ხე საკმაოდ ისეთი ტრავმა იყო ცხოვრებაში, როცა ეს ძაღლები დაგვიხოცეს. ანუ საბჭოთა კავშირი იყო, მოვიდნენ ღამე, არ ვიცი რაღაცა. სან რაღაცა ინსპექცია ექნებოდა, მაგრამ ის გააკეთეს რაღაცა წარმოუდგენელი მეთოდით, ის მოვიდნენ და ღამე თოფებით დახოცეს მთელი ძაღლები. მერე მყავდა კიდევ. ეხლა არ მყავს არც კატა, არც ძაღლი, იმიტომ რომ ვიცი რომ დაუშვათ შვილები ითამაშებენ რეგვირა და მერე აღარ მომდებათ და ეს თამაში და მე უბრალოდ დრო არ მაქვს და დამოკიდებულება მაქვს ისეთი რომ ეს არის ოჯახის წევრი. ის მოითხოვს ძალიან დიდ ყურადღებას, ეს არ არის ბოთ რაღაცა იყიდე, გაერთე, მოსაფერებელი. არა, ეს არის ოჯახის წევრი, მას ჭირდება სერიოზული მოვლა. უბრალოდ ვერ მოვახერხებ რაღაცას. მესმის. გადავინაცვლოთ უკვე ჰობიზე, რომელიც კულინარიასთან არის დაკავშირებული, როგორც მითხრეს. და რომელია ის განსაკუთრებული კერძი, რომელსაც მთელი ოჯახი ელოდება ხოლმე?
ძალიან ბევრნაირ რამეს ვაკეთებ და რო თქვა ერთი კერძი, მარი რამდენიმე კერძი, რომელიც განსაკუთრებით უყვართ და უშუალოდ ვაკეთებ სამგას ორაგულს. ანალოგი ორაგულ სპეციალურ სოუსში, კრევეტების სოუსში და ეს ბრინჩთან ერთად ეს ძალიან უყვართ. თუმცა ძალიან ბევრნაირ რამეს ვაკეთებ, დაწყებული ქართული სამზარეულო ტრადიციული არაზუს არ ტოვებ და უშოთ იმას რაც არის მიღებული თქო ახალ წელს ყველაფერი უნდა გავაკეთო. აა საახალ წელს უბრალოდ აუცილებლად აბარა. ახალ წელს უბრალოდ. როგორ ხდება ხოლმე სახში რომ მიდიხართ მეუღლე აი თქვენი კაპოდის ხოლმე პირდაპირ სამზარეულოდან თუ არ შედის. აა ნუ ესეა საქმე, გასაგებია. ჩვენთან არ არის ეს. ისე სხვათა შორის მინდა აღნიშნო, რომ მამაკაც განსაკუთრებული ხელი აქვს კონკრეტულად კულინარიაში. მე ვაღიარებ ყველა მამაკაცს, ვაღიარებ ვისაც შეუძლია კარგი საკვების კეთება და ვერ შევეჯიბრები პირადად მე და სხვა. ჩვენთან არ არის, თქვათ, შეჯიბრზე ლაპარაკები საერთოდ ეს დაყოფილი გვაქვს რა, რომ ჩემ მეუღლეს სამზარეულო არ ეხება. დაალაგება ამის ყველაფრის მოხმარება რა თქმა უნდა, თუმცა თქვათ რამის კეთება არა კვერცხი შემწვარი პრინციპში არ არის, ალბათ არა. პროფესიით მეუღლე? პროფესიით არის ინგლისური სპეციალისტი, მაგრამ წლებია მუშაობს მენეჯერად, ماشي რა ქვია, საგამოფენო საქმეშია. დიახ. და სამზარეულო არც ქონია მცდელობა და არც სურვილი არასდროს და მეც ძალიან მაწყობს რა, იმიტომ რომ არ შემილია ხი კიდე ვიღაცა მიშლიდეს იქ ნერვებს სამზარეულოში. აი სადილები და ეს ყველაფერი ეს ჩემზე არის. ახლა უკვე პანდემიასთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო, რა შეცვალა თქვენს ცხოვრებაში? აი კულინარიასთან დაკავშირებით შეცვალა, იმიტომ რომ ადრე დავუშვათ პარასკევი შაბათი როცა რომ მქონდა მაშინ უნდა გამეკეთებინა და პანდემიასთან დაკავშირებით რო ჩავიკეთეთ თქვა ადრე თუ ვიღაცა ყავდა დამხმარე ახლა არა და ამიტომ იწევს ჩეულებრივ ყოველდღიურად ამის კეთება. ისე ოპერაციების შემდგომ შეიძლება თქვა მუსიკალური სიახლეების მოსმენას და რაც მთავარია კულინარია. მოკლედ სამი განსაკუთრებული რამ აღმოვაჩინე, უფრო სწორედ ორი აღმოვაჩინე, ერთი ისედაც ვიცოდი. ცხოვრებისეული ისტორია რომ მოგვიყვეთ, რომელიც არასოდეს არ დაგავიწყდებათ. მე აი პაციენტთან დაკავშირებით მოგიყევით, რომელსაც ცხოვრება აჩუქეთ თქვენ. ცხოვრებისეული ისტორიაზე გამიჭირდება ერთი ისტორია. მე ისე როგორც ყველა დანარჩენს, მთელი ცხოვრება ისტორიებში ვარ, ხო? ამიტომ ცოტა ძნელია ესე თქვა, რომ რომელი ისტორია. Ну, видите. ძალიან მე ძალიან ყოფილი, ძალიან საინტერესო ცხოვრება გავიარე. მართლა ყოფილი ვარ, იმით რომ დავუშვათ. Ну, видите, ძალიან საინტერესო იყო ჩემი ცხოვრება, ჩემი მშობლები, რომ ძალიან საინტერესო. ძალიან ბედნიერი ვარ ოჯახში საერთოდ. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ Softject-ში ვიყავი და ბიჭებთან ერთად გავატარე ამდენი წელი და რო ჩვენს თეატრო მეგობრები. მოვიკითხო დიდი სიყვარული თითოეული მათგანი. და სიმართლე გითხრათ, მუსიკის კეთება, რო წარმოვიდგინო Softject-ის garaşe, აი მაშინ ეს არ იქნებოდა ისეთ დიდი სიამოვნებით ცხოვრებაში, როგორც იყო. ხომ არ ფიქრობთ ხოლმე ხანდახან, რომ ისევ რაღაცა გაკეთდეს ისეთი რაც? მაგრამ რაღაცეები ვაკეთეთ. ხო, ნუ აი გამოვიდეთ კონცერტებიც ჩავატარეთ, გამოვედით. რო გითხარი რომ რაღაც მიზანი მაქვს, ხო? ყველაფერს ჭირდება, როცა რაღაც კეთებას აპირებ, პირველად შეგინდა მიზანი და მე რო ვთქვა რომ რაღაც მიზანი მაქვს მუსიკაში, მარა აი თუ რაღაც მომინდება, მე ავდგებით და ჩავწერთ. რომ ბიჭებიც იგივე განწყობაზე არა, ვისაც უნდა რასაც უნდა აკეთებს წერს და ნუ ამეც ავგებით თუ მომინდება განსაკუთრებით, მაგრამ რო გითხეთ აი შოუ ბიზნესთან დაკავშირებით, რომელ შოუ ბიზნესთან დაკავშირებით? საქართველოში? საქართველოში შოუ ბიზნესი არის პოლიტიკა. აი ეს არის შოუ ბიზნესი და უშოთ. ხო, ჩვენ ვიცნობთ ყველა პოლიტიკოსს, ისინი არიან გამოწყვეტილი ტელევიზორში, იმის მაგათ რო იყვნენ, ვთქვათ, მსახიობები, მუსიკოსები, სპორტსმენები, როგორც უნდა იყოს, ხო? ჩვენთან პოლიტიკოსები არიან, მთელი შოუ ბიზნესი ამით შემოიფარგლება და დანარჩენები ვითომაც კოვიდმა ხო საერთოდ ჩაკლა და მანამდე შოუ ბიზნესი ქონდა გალა შოუ ბიზნესი. როდესაც 20 მუსიკოს შეკრებდა სახელმწიფო, გადაუხდი და ფულს და ჩატარდებოდა კონცერტი. ეს არ არის რა, მაგრამ ნუ თუმცა ეს პატარა ქვეყნისთვის საერთოდ რთულია შოუ ბიზნესის ქონა საიდან. შოუ ბიზნესი შეიძლება დიდი ფული. პატარა ქვეყანა თან შიერ ქვეყანაში ხარ, რამდენი რა უნდა გააკეთოს მუსიკოსმა? რამდენი კონცერტი შეიძლება ჩაატარო
ძალიან პოპულარული რო იყოს, ყველაზე პოპულარული. რა უნდა ქნეს? სადნაიოს და მე ისე შეიძლება და ელოდები რომ თავრობა როდის ჩაატარებს რაღაცას რომ იქნება იქ დაბადიჟონ და ფული გადაუხადონ. ეს არ არის მუსიკა, ეს არ არის შოუ ბიზნესი. მისმის. მე ცოტა ბავშვობისკენ გადავალ ისევ და პირველი სიმღერა როგორც ვიცი 3 წლის ასაკში გიმღერიათ, ხო ასეა? ესე ამბობენ, მე ხელ მართ არ გიყვარს. რომელი სიმღერა იყო თუ გახსოვთ ან თუ გეუბნებით? არა, ვიცი რომ იყო ესა, როცა ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება. აი ეს იყო, როგორც ვიცი, რასაც ვეროდე გამართულად. ტელევიზიაში პირველად სიმღერით მოხვდი 5 წლის ასაკში. თუმცა ვიცი როგორ იყო, ჩემ შვილი მარც იცოდნენ რა. საბავშვო ბაღში მოვიდნენ. ეს საბჭოთა კავშირში იყო ეგეთ. მოვიდნენ, მომისმინეს და წამიყვანეს ტელევიზიაში ორ გოგოსთან ერთად ისინი ბეკ ვოკალები იყვნენ და იქ მიმღერების იაო უაო იაო ბეკი კოსტა მივდივარ. აი ეს მომღერეს ვიცი. მე რო ვეცადეთ მოგვეპოვებინა რა ჩანაწერი, მაგრამ ვერ ვიპოვეთ ხოლმე. არქივში დავუშვათ. სოფსტეჯეგზე საუბრობდით და ვიცით ყველამ ის, რასაც ძალიან ხშირად ითხოვენ კიდეც, ისმენენ კიდეც, თუმცა ალბათ არსებობს ისეთი მარგალიტი ამ ნამუშევრებში, ამდენი დროის განმავლობაში, რაც რამდენი საუკეთესო ნამუშევარი ჩაგიწერიათ. თქვენი საყვარელი კომპოზიცია, რომელიც ყველაზე მეტად გიყვართ? აი, იქნება ყოველ შემთხვევაში, რაც არის რაც შეგვისრულებია და რაც ჩაგვიწერია. ხო, Please Carry On იქ ყველაზე პოპულარული გახდა. მაგრამ მე ამონ მაუი მირჩევნია, ჩემს პროსაყვარელი სიმღერა. საერთოდ სიმღერის გაიტებას ვერასდროს წინასწარ ვერ იტყვი, რომელი გახდება. არ ველოდებოდი Soft Eject-ი, რომ თქვა Please Carry On ჰიტი გახდებოდა. არც ჩვენ ქონდა ამის განწყობა. კლიპი გადავიღეთ, იმიტომ რომ ჩავთვალეთ, რომ ამონ მაუეიზე ჰქონდა პირველი იდეა იყო, ну, იმაზე გადაგვა, მაგრამ ის რთული გადასაღები იყო, უფრო დაჭირდება და მეტი ბიუჯეტი. ამიტომ გადაწყდა უფრო ადვილი ვარიანტი. ქუცნაამი რეჯიპთან ერთად გადავწყვიტეთ როგორ სცენარი, რაღაცა ქუცნა ძალიან აქტიურად იყო ამაში ჩართული რა, ქუცნას გაკეთებულია და მაშინ ჭაბუამი რეჯიმი გვაჩუკა ფირი და მაშინ საერთოდ წარმოუდგენელი იყო რომ კოდაკზე შეიძლება გადაიღო პროფესიონალურად კლიპი, იმიტომ რომ იყო რაღაც პატარა კამერებით იღებდნენ იმ პერიოდში და მოცებ ჭაბუამი რეჯიმი გვაჩუკა ფირი და დაიწყეთ ამის გადაღება და გახდა ეს სიმღერა ჰიტი. მაგრამ მე უშუალოდ ვთქვათ, სულთა მუსიკალურად მე რომელი უფრო მიყვარს, მე ამონ მაუეი უფრო მიყვარს. რომ რაი რა გაკვირვებს ყველაზე მეტად? მაკვირვებს? მაკვირვებს? ეს არ დაფიქრებულა რამაზე, რა მაკვირვებს ყველაზე მეტად. რაზე მწყდება გული შემიძლია? კი ბატონო. უშუალოდ. ხშირად ამაქვს ხოლმე ეს გრძნობა, რომ რაღაც ჩემმა თაობამ არ გააკეთა ის, რაც უნდა გაეკეთებინა. რა ჩვენ ქვეყანას გულისხმობ რა, თქვენოთ ხო? თუმცაც აი რაღაცა ფიქრობ, რომ პასუხისმგებლობის გზნობა ქვეყნის წინაშე, შვილების წინაშე, ხო? რაღაც პასუხი უნდა გასცეს შვილებს. რატო ქენით ესე რა? ხო? აი კარგი, მანამ საბჭოთა კავშირის დროს ტიროდით, რომ ვაი, დაპყრობილები ვართ და 30 წელია ჩვენ უნდა გავეკეთებინა. და აი 30 წელს უყურებ ხო, ცოტა მე უხერხულება ხოლმე ჩემ შვილებთან რა. ამიტომ რომ ძალიან უაზროდ ქავფანტეთ დრო და 30 წელიწადში შეიძლება და ბევრად უკეთეს ქვეყნის დაყენება ვიდრე ჩვენ მოახერხეთ და ჩვენ 30 წელი ეს ქართულად გავატარეთ რა. არა უშავს. ჩვენ ხო არა უშავს ქვეყანა ვარ საერთოდ. ჩვენ ყველაფერი არა უშავს გვაქვს. აი ეს არ გავაკეთე განა არა უშავს. ეს არა უშავს და აი არა უშავს ქვეყანა. მაგრამ ერთი ისა გვაქვს ცუდი თვისება. მენსმის რო შეიძლება იყოს იყო არაუშავს რა. ნუ აა გაწყობს რა, იყოს არაუშავს. მაგრამ აი თან წუწუნა ერი რო ვართ აი ეგ არის რა. თან არაფრის კეთება და თან გამოწვეული წუწუნი რო არა იცი რა, მე მინდა უკეთ, მე თუ გინდა უკეთ, მაშინ მოიქეცი რა, უკეთ. გააკეთე საქმე და მაშინ გექნება უკეთესად რა. აი ამაზე გული მწდება რომ ბევრად მეტის გაკეთება შეიძლება და ჩემ ხრიდანაც
ანუ მე გეომს ყვაზე. მე მაქვს ახლა ის ქნება რომ ალბომ შემეძლო მეორე მეტი გამეკეთებინა იგივე ჩემს საქმეში. კი მე რე ყოველთვის იწყება საკუთარი თავის გამართლება ყველაზე ადვილად ცხოვრებაში და მე რე იწყება რომ ესა რომ აიცი რა აი ამ პირობებში და იმაში ხო რა თქმა უნდა პირობებში მაგრამ მე არ მომ ერთი ადამიანის გაკეთებულ საქმეებზე. Ну აი ჩვენ ხო ყველანი ჩვენ ხო ერი ვართ ჩვენ ვართ ქვეყანა. აი ჩვენ შეგვეძლო ეს გამეკეთებინა ბევრად უკეთ. მაგრამ ნუ გავაკეთეთ ესე რა. ადა წუწუნი არ არა, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ჩვენი ქმედებების შედეგი და არა გარე ფაქტორები ყოველთვის არსებობს და ტვინ იმისთვის გაქვს ამ გარე ფაქტორების მიუხედავად მაქსიმუმი ქნა. ჩვენ მაქსიმუმი კი არა, მინიმუმის გაკეთებაზეც ძალიან არ ვიწვალია რა. დამწუხარ. მისმის. თავი შეკითხო, რომელსაც მუდმივად უსვამ საკუთარ თავს. რა არის ის? ცხოვრებისეული კითხვა. მარტო რომ დარჩები გურიჩას საყვარელი კითხვა კი ვიცი მე და დავსვამ კითხვა. თუ ის დონეზე აუ რისთვის გავჩნდი ამ დონეზე ხო ნუ თავი კითხვა. თავი კითხვა არა მე ვცდილობ მაქსიმალურად კრიტიკულად ვიყო განწყობილი საკუთარი თავის მიმართ პირველ რიგში. სულ რაც მაწუხებს რომ გავაკეთე საკმარისი იქნება შეიძლება და უკეთ იქნება აი ოპერაციებზეც ესე ვამშვათ ხო იმიტომ რომ მორჩები რაღაც გავაკეთებ და მე ღამე ფიქრობ რომ იქნება ესე მექნა იქნება ესე უკეთესი იქნებოდა და ეს ცოტა მაწვალეს მაგრამ ესე ვარ გაქვთ რაიმე ისეთი საიდუმლო რომელსაც საყვარელ ადამიანებსაც კი არ უყვებით და ეხლა ჩვენ გვეტყვით ტელევიზორს გასაკეთო ეს ის კონტუ ძუიმე ცუცხასიაცე როგორც გიზავ ავტო და რომ ისმე ხოლმე შემდეგ გადაცემს აი ეს ბედნიერი სახით მაგზერდება სტუდია არა რო გითხე თუ რაღაც განსაკუთრებული საიდუმლო მაგ ცხოვრებაში რომელიც არავინ არ იცის არა ალბათ არა წარმოგედგინეთ რომ ახლა იტყოდით თქვენ ამ საიდუმლოს რო გქონოდა არ ჯესტე არ ვიტყოდი რა თქმა უნდა მაგრამ რო თქვა რომ რაღაც განსაკუთრებული არა ბარბა არსებობს ისეთი ბრწნული გამონათქვამი რომელიც ყველაზე ზუსტად ერგება თქვენს ცხოვრებას ძალიან ბევრი ერგება რა რასაც ვითვალისწინებ და ვცდი კი ბატონო ერთი რომ დაგვისახელოთ ერთი მომენტო მორი არის აუცილებლად კი ბატონო როგორ წარმოგედგინათ საკუთარი თავი ბავშვობაში და რამდენად გაამართლეთ ბავშვობის იმედები? როგორ წარმოგედგინა ძალიან მინდოდა ყოფილიყავი ძალიან ცნობილი დაუშვათ მუსიკოსი მინდოდა ძალიან ბავშვობაში. მერე აი, წინდონა ყოფილიყავი ძალიან ცნობილი მარტო ცნობილზე არა, აი ნეიროქირურგია სწორედ ის დარგია, რომელიც, ну, რა ცნობილი ხა, ვინიც ის საერთოდ ექიმები მსოფლიოში, ხო? და არიან ტიპები, რომელიც იცნობენ და ну, პოპულარობა იმ ხრივ, რომ პაციენტები მოვიდნენ და ამ დონეზე კი, მაგრამ ისე, თავშეთ ეს არ არის მედიცინა, ის დარგი, რომელიც არის. ხო, ხართ პოპულარული ნეიროქირურგი. ჩვენ თავი დაგოდია ბატონ ირაკლისთან ეს სხვა რამეა, მაგრამ რო დაგინახავენ და თქვენ რო ხართ? არა, ოფილა ესეთ შემთხვევაში. კი, რა თქმა უნდა, ხა ეს ძალიან ხშირად ყოფილა, როდესაც პაციენტები მწუჩივე, თავშეთ ხდებიან ვინ ვარ და მუსიკაზეც მიწებენ ლაპარაკს და ეხლა რა დასაწყისში 2000-იანები საერთოდ დისკებს მთხოვდნენ და რაღაც მაგრამ მე რასაც უფრო ხა თქვათ პოპულარული სპორტსმენი ან მსახიობი ყოველთვის უფრო პოპულარული იქნება ვიდრე ყველაზე გენიალური ექიმი მაგრამ ეს ნორმალურია ეს შეუძლებელი ეს ესე ამ თემსოფლიოში მინდა ყოფილიყავი ძალიან მაგარი мама ჩემს მინდა დაიწებინა რომ ძალიან მაგარი გავხდები რა ქირურგიულად ქირურგიაში ესენი ეს რაღაცები მინდოდა ბავშვობაში ნამდვილად რამდენად გავამართლე? არა, ვერ გავამართლე. ანუ მე ვერ მეტი მინდოდა. შეიძლება ძალიან ამპარტავანი ვარ ამას რომ ამბობ, მაგრამ მე იმედი მქონდა რომ ვერ მეც ვიზავდი ვიდრე რეალურად გამოვიდა. Ну, როგორც ხალხი და პაციენტები საუბრობენ, მინდა გითხრათ, რომ 100%-ით გამართლებულია. არა, არა. მაგრამ აი საქმე რა შეეცირო. მე არ მინდოდა ყოფილიყავი პეჩო.
ომღერალი პეჩო რომასაც იცნობენ არა მე მინდოდა ჯონ ლენონი ყოფილიყავი რა და ჯონ ლენონი ვერ გამოედი რა და გავდი პეჩო და რა ვქნათ ამბობენ რომ ცხოვრებაში ყველაფერი უნდა მოსინჯო რას ვერ გაბედავთ თვითონ და რის მოსინჯვას ურჩევთ სხვას რას ვერ გავბედა ვიცი რა რასაც ვერ ვბედავთ რის თქვათ მეშინოდა ცხოვრებაში მაქსიმალურად ვცდილობდი ის გამეკეთებინა რომ გადამელახა ეხლა რა აი ეხლა რაც არ გამიკეთებია რაც მინდოდა არ გამოვიდა ამის გაკეთება და დღეს უბრალოდ აღარ მინდა იმიტომ რომ ადრენალინის გამოსვლა სულ არ მჭირდება საოპერაციოში მყოფნის ადრენალინი აი პარაშუტით განმოხდა მე მინდოდა და ძაშინლად მეშინია დღემდე და ურჩევდი ვისაც ალბათ ძალიან კარგი გრძნობაა თუმცა მე რო წარმოვიდგენ ძალიან მეშინია მისმის რა მთავარი თვისებით განასხვავებთ კარგ ადამიანს ცუდისგან? კარგი ადამიანი ეს უკვე თვისებაა. მე მგონი რა, იმიტომ წესიერება აი ხო არა, ადამიანი შეხედე ხედავ რომ ეს არის კარგი ადამიანი, ხო? რომელსაც აი აბსოლუტურად მე საერთოდ მაქვს ესეთი განწყობა რა, მე ვენდობი ადამიანებს. ოთროც ადამიანი რაღაც ამბობს, მე არც იმაში ეჭვი არ შემოქვს. იმიტომ რომ მე თვითონ ისე რომ მე თუ ამბობ, ისე ესეა რა. და განწყობა ცხოვრებაში მაქვს, ვიცი რა, პრინციპში მირჩევნია ვენდონ ტერს, ვიდრე ეჭვი შევიტანო მეგობარში და ამიტომ არ ვიწყებ არასდროს ადამიანთან ურთიერთობას ეჭვით, რომ აუ ეს ნეტა რას ფიქრობს, არა, ეს არ მაინტერესებს. ბევრად მარტივია ცხოვრება ასე. არა, თან რაღაც ძალიან ცუდია რა, როცა ეჭვით უყურებ ადამიანებს, რატო ხე ვიღაცა მე რომ გავიცნო და იმან რომ დამიწოს ეჭვით უყურება, ჩემთვის ეს იქნება ძალიან არასასიამოვნო და საერთოდ უნდა მოეპყრო ხალხს ისე, სხვას ისე როგორც გინდა რომ მოგეპყრონ შენ. ეს რაც შეიძლება ხალხს, ზოგადად თუ ხართ ეჭვიანი. არა, აბსოლუტურად. არასოდეს არ გიეჭვიანეთ მეუღლეს. არა. ვიცდება აი ამ ეჭვიანობის დაკავშირებით არის ხოლმე ესეთი ის რომ აი ეგეთ ესე ამ ფაქტს რო შეესწრო მაშინ იქნები თუ ფაქტზე რეაგირება და ეჭვიანობა არის სხვადასხვა რაღაცა, ხო? ეჭვიანობა არის არ მიფიქრია რომ აი იქნება რაღაცა, ძალიან მეცოდება ხალხი რომელიც არის ეჭვიანი. დრო სუიტან ჯები სულ რაღაცაზე ფიქრობენ, რა მე ვიფიქრე იმაზე რაც არ ხდება. მართალია. რამდენ წლიანია თქვენი ოჯახი? ეხლა გახდება მალე 31. და თუ გახსოვთ ის რიცხვი, როდესაც ცოლი შეირთეთ? 24 თებერვალს. შვენიერი. იდეალურია ყველაფერში. გარდა ამისა, ვიკითხავ აუცილებლად მომავალთან დაკავშირებითაც, ცოტა რთულია ამაზე საუბარი, თუმცა რას ელით მომავლისგან? როგორც ბავშვობაში ოცნებობდით, როგორი უნდა ყოფილიყავით, ანალოგიურად თუ არის რაიმე ისე? რას ველი? მომავლის განველი, ნუ ახლა აბსოლუტურად ისეთ ბანალურ რაღაცას რო ცოტა დაალაგდება და რაღაც ქვეყანას დავემის გავსებით ამას ველი. აა ველი იმას, რომ თხილამურზე როდის დავდგები ჩემ შვილიშვილთან ერთად. სულ ასროდის ვასწავლი ანას ველი. და თანჩენი აბსოლუტურად ბანალურად ისე როგორც ყველა თქვენგანი და ყველა არაფერში არა ვარ ამაში ორიგინალური ველი იმას რასაც ველით ყველას იმშვიდეს იწნარეს რომ მორჩება კორონა ყველაფერი დაალაგდება რომ დავიწყოთ ნორმალურ ცხოვრებას აი ამ შეულდები და ძალიან იმედი მაქვს ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამ ყველაფრის და კიდევ დიდი იმედი გვაქვს ახალი სიმღერის რომელსაც დარწმუნებული ვარ გამონახავთ დროს და აუცილებლად შექმნით და შემდეგ უკვე ჩვენ მოვასმენილებთ. ალბათ ერთი სტიმული არის ჩემი შვილიშვილისთვის რაღაც უნდა ჩავწერო. აჰა, აი იდეაც დაიბადა. კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი სიყვარული დავაფიქსირო, როგორც პაციენტების მხრიდან ძალიან საინტერესო ისტორიები მოვისმინე ამ დროის განმავლობაში, როდესაც ჩვენ დავგეგმეთ გადაცემა. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მუსიკალურად და მე გამეხარდა რომ რა თქმა უნდა, სადაც თქვი ყველამ თქვა რომ აუცილებლად ის სიმღერა გაუში თუ შეიძლება ეს სიმღერა გაუში, მაგრამ ყველაფერს ვერც მოვასწრებდით არტ ეფ-ის განმავლობაში. კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა, წარმატებები. იმ ყველა საქმეში, რომელიც წამოწებული გაქვთ და იმდენად საინტერესო პროფესიები გაქვთ არჩეული, რომ მეტი რა გისურვოთ. ბედნიერება, ჯანმრთელობა, ბევრი შვილიშვილი, იმიტომ რომ აი ესეთი დიდი სიყვარულს უნდა, რა თქმა უნდა, თავისი კონკრეტული, ესე იგი,
ადამიანები ყავდეს, ხო? აი ერეკლეთი დაიწყო და დარწმუნებული ვარ ეს გაგრძელდება და მე გოგოს სიყვარული კიდე უფრო სხვა არის და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ირაკლი ჭელიშვილი, თუმცა ჩვენთვის პეჩო, გამორჩეული და განსაკუთრებული Soft Eject-ის სოლისტი, საოცარი ექიმი. მოდი ამას ვიტყვი, ნეიროქირურგი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ნეიროქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი და მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის, რომ აი ამ დროს შეწელით და იყავით ჩვენთან ერთად. მე ვიცი, რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი გაქვთ ოპერაციებიდან გამომდინარე და ასე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ბედნიერად, ასეთი იყო შემაჯამებელი არტეფები დღეს. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით მომდევნო სამშაბათს, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ ფორტუნა ჯიზე აუცილებლად გექნებათ საშუალება, რომ მოусმინოთ ჩვენს გადაცემას, ამოიკითხოთ და იხილოთ არაჩვეულებრივი ფოტოები და ასევე ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში გადაცემა არტეფების ფარგლებში იხილავთ აი ამ საინტერესო გადაცემას. მადლობა.